დედაქალაქის სკოლის ყოფილი გადაცემაში საქმელი მეჟურნალისტი ირინა ყურვავა და დღეს წარმოგვიდგენ. მიხეილ სააკაშვილის სამკურნალო დაწესებულებაში გადაყვანის კადრები გამცხადდა. რას ამტკიცებს პენიტენციური სამსახური და რა ჩანს კადრებში? ფედერალურ დაწესებულებებს სამშობლოს ეფერს პოლიტიკური სურვილება ტერორისტულ ორგანიზაციასთან და საქმე რომელსაც საფული ოცნება ჰქვია. ეგრეთ წოდებული პიჯაკების საქმეზე სასამართლო პროცესი 4 დღეში გაიმართება. ჩაიგდო თუ არა ეს ხდომას ბრალდებული ექს-პრეზიდენტის გარეშე. პატიმრზე პატიმრები მის საუბარი დავასრულე. ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლო პატიმარი სააკაშვილის ფუნდამენტური უფლებების დაცვას ითხოვს. მიიღებს თუ არა ხელისუფლება პოლიტიკისგან დაცულ გადაწყვეტილებას. ეგოტიკაში გადაგვანება. სიმშვიდობის ფაქტი საზოგადოების სასამართლო აფუძნებს გადაუკმაყოფილებ ადამიანს 24 ნოემბრისთვის ევროპის სასამართლოს მიუაწვის ინფორმაცია პატიმრის ჯანმრთელობისა და უსაფრთხოების საუბარი. 46 დაკავებულიდან 12 აჭარიდანა. მათ უფლებადამცველები რამდენიმე საათის განმავლობაში ეძებდნენ. დედაქალაქში აქციები გრძელდება. ქართული საზოგადოება უჭერს მხარს და გვიკეთს მიკვეთავს ჩვენ რომ სიძობიანი ფორმები. შევცვალოთ ეს ბოროტმოქმედა დაგმობა. რამდენს დააკავებო? 2000 ადამიანს? საპატრიარქოს მიტროპოლიტი ნიკოლოზის ტაქტიკა არ მოსწონს. და იმედ ვიტოვებს რომ მდგომარეობას მეტი გადაცდომა აღარ მოუვა. დასეუბნება ამ განცხადების საზოგადოებას ქვეყნის ყველაზე რეიტინგული ინსტიტუცია. ევროსასამართლოს ექსპერტი, პოლიტოლოგი, პოლიტიკოსი და თეოლოგი, ვისა და კვირის მთავარი თემების შეფასებებისა და ანალიზის გადაცემაში საქმელი ირინა ყურვასთან ერთად. საქართველოს მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი მზადარის შეწყვეტას სიმშვილობა კომისიის წარმოყენებული პირობების შესრულება. პირობები მედიას მისმა ადვოკატმა ნიკა ზარანიამ გააცნო. ჩემი შესრულება ხდება რუსეთის და მოქმედი ხელისუფლების იარაღი არა ჩემს, არამედ ჩემი ქვეყნის წინააღმდეგ. დემოკრატიიდან გამომდინარე მიიღე გადაწყვეტილება გარიცხულიყო სტრასბურგის სასამართლოს და ასევე ჩვენი დასავლელი პარტნიორების მოწოდება და შეწყვეტოს შესრულება. ამ შესრულების შეწყვეტას აქვს დასკვნა. შესრულების შემდეგ რეაბილიტაციის პროცესი ბევრად უფრო რთულია ვიდრე შესრულების მარტივი პროცესი. ამიტომაც გოდანის ავადმყოფოში არც ამ პირობებია და არც საფანადო კვალიფიკაციის პერსონალი. გარდა ამისა, წარმოუდგენელია ვენდო იმ დაწესებულების თანამშრომლებს, რომლებიც ამების პირობებში მომხდარიყვნენ. აქ არსებობს უსაფრთხოებისა და ფსიქოლოგიური ფრთხილების დაცვის არანაირი გარანტია, რაც სტრასბურგის სასამართლოს მოხდა. ასევე საბჭოთა მიმართულია გორის ჰოსპიტალი, რადგან რუსული საოკუპაციო ჯარის და სპეც დანაყოფების რაზმები იმყოფება რამდენიმე კილომეტრში, რუსეთის, რომელიც ჩვენი სიკვდილის მთავარი დამწერია. ვიტყოდ ესთა კონსულური მიერ მიღებული ფენს გადაწყვეტილება, რომ მულტიფუნქციურ კლინიკაში დამკურნალობის რა პირობებში ვიქნები ეს სიმშვილობის რეაბილიტაციის დროს. კონსულიუმი მხოლოდ პროფესიონალებით უნდა იყოს დაკომპლექტებული. ჩემი წარმომადგენლებისა და სახელმწიფო დანიშნულების წევრები თანაბრად დაკომპლექტებული და მისი გადაწყვეტილება უნდა იყოს არა რეკომენდაციო ხასიათის, არამედ სავადებულო, რასაც მე დავემორჩილები და უნდა დაემორჩილოს ასევე ხელისუფლება. როგორც გადამიყვანენ სათანადო დაწესებულებაში მნიშვნელობას შევწყოთ. აცხადებს მიხეილ სააკაშვილი. ეს ინფორმაცია რამდენიმე საათის წინ გავრცელდა მანამდე კი სპეციალურმა პენიტენციურმა სამსახურმა კადრები გაავრცელა. სადაც სანსომ საქართველოს მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი გოდანის სამკურნალო დაწესებულებაში საკუთარი მედის საწინააღმდეგო როგორც გადაწყვეტს. საფასო გამცველი ნიუ-ინჯარია შეფასებით სრულიად არაპროპორციული და შეურაცხმყოფელი ფორმით კადრების გავრცელების ირღვევა მისი პატივი რუსებისა და პირადის ცხოვრების ხელშეუხებლობის უფლება. ომბუდსმენი მოითხოვს იუსტიციის მინისტრმა და სპეციალურმა პენიტენციურმა სამსახურმა პატივისცემ პატიმასა უფლებებს და შეწყვიტონ მიხეილ სააკაშვილის პერსონალურ მონაცემთა გასაჯაროვებით პატივისა და რუსების დარღვევა. განცხადებას ახსენებს სახელმწიფო ინსპექტორის სამსახური. მიუხედავად იმისა, რომ მსგავსი კადრების გასაჯაროვების კანონიერება შესწავლის პროცესია და საბოლოო გადაწყვეტილება ამეტარზე არ არის მიღებული, სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურში აცხადებენ, რომ კატეგორიულად მიუღებელია სპეციალური პენიტენციური სამსახურისა და საქართველოს იუსტიციის სამინისტროს მიერ ამგვარი პრაქტიკის გაგრძელება და მესამე პრეზიდენტის პერსონალური მონაცემების გასაჯაროვება. იუსტიციის მინისტრის რატუ ბრეგაძის განცხადებით, კადრების გასაჯაროვების ერთადერთი მიზანი საზოგადოების ინფორმირებულობა იყო იმ შესახებ, თუ როგორ აყენებს შეურაცხყოფას სააკაშვილი მეთვრამეტე დაწესებულების თანამშრომლებს და აზიანებს სამედიცინო ტექნიკას.
საქართველოს მესამე პრეზიდენტი მიხაილ საათაშვილი გროვას ლიდერს ელენე ხოშტარიას მოუწოდებს სიმშვილობა შეწყვიტოს. ეს მესამე პრეზიდენტი სიმშვილობის 42 ელენე ხოშტარიასის წინ მეცხრეა. საპროტესტო აქციების გრძელდება. აქტივები აქტივისტებს აკავებენ უფლებადამცველებსა და აქტივისტებს მათი რამდენიმე საათიანი ძებნა უხდება. იერდება კრიტიკა დასავლეთიდან. საქართველოს პოლიტიკური სისტემა გასაჭირდება შეწყვიტოს ერთმანეთის დემონიზება. ასე მიმართავენ საქართველოს პოლიტიკურ მხარეს დასავლელი პარტნიორები. ამერიკის ყოფილი ელჩები საქართველოს ამბობენ, რომ ქვეყანაში არჩევნებისა და ყოფილი პრეზიდენტის ირგვლივ განვითარებული მოვლენები მის დემოკრატიულ განვითარებასაც ემუქრება და საგარეო პოლიტიკურ იმიჯსაც. ორგანიზაცია საერთაშორისო ამისიამ მესამე პრეზიდენტის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებს უკვე უწოდა არა მხოლოდ სერჩევისი სამართალი, არამედ ასკარა პოლიტიკური სურისძიება. ამერიკის ხმასთან ინტერვიუში ამერიკის ელჩმა საქართველოს ტელეგეგნანმა ქვეყნის ხელისუფლებას მოუწოდა დარწმუნდეს, რომ მიხაილ სააკაშვილს დაუყოვნებლივ მიეწოდება საჭირო სამედიცინო დახმარება სრულად აღჭურვილ სამედიცინო დაწესებულებაში. მისი დამატებით სწორედ ხელისუფლების პასუხისმგებლობაა დაიცვას პატიმარის მედიცინერი ძალადობისგან და უზრუნო იყოს როგორც მისი სამედიცინო დახმარების აღმოჩენა, ისე მისი უსაფრთხოება. ამერიკის ყოფილი ელჩი საქართველოს იანკელი ამბობს, რომ საათაშვილის გადაყვანა ციხის სამკურნალო დაწესებულებაში იმ ფორმით, როგორც ეს მოხდა, არასდროს სიტუაციის დეესკალაციის წინ იყო მიმართული, როგორც ეს სასურველი იქნებოდა, არამედ პირიქით, ვითარების კიდევ უფრო ესკალაციას უწყობდა ხელს. მიხაილ სააკაშვილმა შიშველობა ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მოწოდების შემდეგ შეწყვიტა. უწყობენ საქმეზე სააკაშვილი საქართველოს წინააღმდეგ დროებითი ღონისძიების შესახებ გადაწყვეტილება გუშინ მიიღო. სასამართლომ დაადგინა, რომ მთავრობამ უნდა მიაწოდოს მას ინფორმაცია განცხადების ჯანმრთელობის ამჟამინდელი მდგომარეობის შესახებ, ისევე როგორც ციხის საავადმყოფოში გაწეული სამედიცინო დახმარების შესახებ. სასამართლომ ასევე დაადგინა, რომ მთავრობა უნდა უზრუნველყოს მისი უსაფრთხოება ციხეში და უნდა უზრუნველყოს ასევე მისი სათანადო სამედიცინო მკურნალობის მიწოდება პოსტ-მშვილობის რეაბილიტაციის პერიოდში. ამასთან სააკაშვილის საქმეს პრიორიტეტი მიენიჭა. ეს სასამართლოს გადაწყვეტილება ხელისუფლებასა და მის ოპონენტებს განსხვავებულად ეცნობს. რეალურად რა წერია ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებაში, გეტყვით ევროსასამართლოს ექსპერტი ლია მუხაშავრია, ქალბატონ ლია გვერდდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ქალბატონ ლია, მადლობა რომ უპასუხეთ ჩვენს კითხვებს. ქალბატონ ლია, ბოლო საათებში განვითარებული მოვლენების შეფასებით მინდა დავისხოთ სხვადია. პირველ რიგში მინდა ვკითხოთ აი სიმშვილობის შეწყვეტის შესახებ მიხაილ სააკაშვილის გადაწყვეტილებაზე. ეს ალბათ გარკვეულწილად შეცვლის პროცესებს საქართველოში. როგორ ფიქრობთ, რამდენად დააკმაყოფილებს ახლა ხელისუფლება ამის მოთხოვნას სათანადოდ მართონ პოსტსიმშვილობის პერიოდი უსაფრთხო და სათანადოდ აღჭურვილ კლინიკაში? ეს რეკომენდაცია ევროსასამართლოს გადაწყვეტილებაში ძალიან მკაფიოდ იკითხება. მას ცეცხლის პირობებში ალბათ ვერ მოხდება ბუნებრივია, ამიტომ ეს არის საკმაოდ ობიექტური მოთხოვნა და სულიერ მისაღები მოთხოვნა ევროსასამართლოს მხრიდან, თუმცა ევროსასამართლომ ეს ღონისძიება არ დაამყარა როგორც განსაკუთრებული დროებით ღონისძიება, არამედ ეს არის ერთ-ერთი პირობა, რომელიც უნდა შეწყვიტოს მისაღების მხრიდან. სანაცვლოდ ასრულდა ძალიან მისასალმებელია, რომ პატიმარმა შეწყვიტა შემსრულება და მას გაგრძელებულია, რომ ის ღონისძიება შეიძლება დაუბრუნდეს. ისიც რა, ასეთ შემთხვევებში სასამართლო ყოველთვის უპირატეს პრიორიტეტს ანიჭებს პატიმრის და ადამიანის სიცოცხლისა და ჯანმრთელობის საკითხებს და გათვალისწინებული არის ხოლმე რა იქნება უფრო უპრიანი და მიზანშეწონილი კონკრეტულ შემთხვევაში. თუმცა ეს გადაწყვეტილება, ასე ვთქვათ, ნაწილობრივი გადაწყვეტილება, შეიძლება თვალებრივი გადაწყვეტილება, არ გამოიცხავს, რომ ადვოკატების მხრიდან დამატებითი სამედიცინო დოკუმენტაციისა ექიმების დამატების დაწყების შემდეგ და სასამართლოს აღდგენის შემდეგ ფაილებიებს იყოს ასე ვთქვათ ფოკუსირებული და სხვა მოთხოვნების დააკმაყოფილოს, იმიტომ რომ ეს არის პროცესი, რომელიც უკვე დაიწყო და რომელიც გაგრძელდება უკვე მხარეთა განმარტებებისა და გაგზავნილი დოკუმენტაციის შესაბამისად.
ბატონო, ამაზე კიდევ რამდენიმე კითხვა მექნება, ეხლა რომ დავუბრუნდეთ თვითონ ამ გადაწყვეტილებას, ევროსასამართლოს გადაწყვეტილებას საქმეზე, სააკაშვილის საქართველოს წინააღმდეგ. აი ამ გადაწყვეტილებას მხარეები კითხულობენ განსხვავებული ინტერპრეტაციის პრინციპზეც არავის უკვირს, მაგრამ ეს საქმე არის ძალიან რეზონანსული არა მხოლოდ საქართველოს ფარგლებს გარეთაც. ამიტომ ძალიან საინტერესოა თქვენი ექსპერტის, ევროსასამართლოს ექსპერტის ინტერპრეტაცია და ანალიზი რა წერია და როგორ მოხდა რომ ორივე მხარე სააკაშვილის უფლებების დამცველები, მისი ახლობლები და ასევე ხელისუფლება, რომლის მხრიდანაც რომ ხედავს გარკვეულ ღონისძიებათა ჯაჭვს სააკაშვილის წინააღმდეგ, ორივე კმაყოფილებას გამოთქვამდა ამ გადაწყვეტილების მიმართ. მე თუნდაც გამოვხდა კმაყოფილება ჩვენის მხრიდან, იმიტომ რომ გარკვეულად აი ამ ევროსასამართლოს წერილმა საქართველოს მთავრობისადმი რაღაც დეესკალაციის როლი შეასრულა. თვითონ იმიტომ რომ ერთი მხრივ მივიღეთ რომ სააკაშვილმა გადაწყვეტა სიმშვილობის შეწყვეტა და მეორე მხრივ მივიღეთ რომ პროცედურა დაიწყო და საქმის პრიორიტეტი მიენიჭა. მაგრამ როგორც ასევე ევროსასამართლოში საქმეთა წარმოებელი უფლებამოსილი ის ვალდებულა განაცხადო, რომ როგორც იურის დანამატ შეიძლება რაიმე კონკრეტული უფრო დაზუსტებული კომენტარი გავაკეთო ამ გადაწყვეტილების ამ წერილის თაობაზე, ვიდრე არ ვიცი რა დასაბუთება გააგზავნის ადვოკატებმა, როგორი იყო მათი არგუმენტაცია, როგორი იყო მათი მოთხოვნის დასაბუთება, იმიტომ რომ ევროსასამართლო ეს გახლავს ნამდვილად შეჯიბრებითობის პრინციპზე დაგებული სასამართლო და ის ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში ითვალისწინებს მხარეთა დასაბუთებას და შემდეგ გადაწყვეტილებაში აღწერს ხოლმე რომელი დასაბუთება ის აღდგენილი, რომელი მხარის მიერ, რა გაითვალისწინა, რა არ გაითვალისწინა და რა პოზიცია და გადაწყვეტილება ჩამოაყალიბა. ჩვენ არ ავაქვს მიჩეული სამწუხარო ჩვენი სასამართლოს ასეთ დასაბუთებულ გადაწყვეტილებებს, მაგრამ ეს არის საწესი ეტაპი და ახლა გავითვალისწინებთ იმას, რომ სააკაშვილის წარმომადგენლები ითხოვდნენ მის სამოქალაქო მრავალპროფილურ კლინიკაში გადაყვანას, ეს ვერ იქნებოდა ევროსასამართლოს აი ამ 2019 წელს მისაღები გადაწყვეტილება. ევროსასამართლო ასეთ შემთხვევაში იღებს იმ ზომებს და იღებს იმ ღონისძიებებს, რომელიც გამოიცხავს პატიმრის ან მომჩივანი პირის ჯანმრთელობისა და სიცოცხლის რისკთან მის მიმართ წამების წამებას დაქვემდებარებას ან მიმდინარე წამების შეწყვეტას. ამიტომ მართლაც ძალიან რთულია, ეს რამდენიმე ჟურნალისტს ვცდილობდი რომ ეს ამოხსნა რომ უბრალოდ მომენტური მკაფიო იყო, რაზეც თქვენ ახლა ისაუბრებთ. მოწყობილები წავიდა, ვიმსჯელოთ იმაზე რა გამოვიდა. თანაც ეს არის პროცესის დასაწყისი. სახელმწიფოს უნდა ითქვას, რომ ორივე მხარეს მოეთხოვა დამატებითი განმარტებები და დოკუმენტების წარდგენა, როგორც საქართველოს მთავრობა ისე მომჩივანთა ადვოკატებს და მომჩივანთა ადვოკატების საყურადღებოს უნდა თქვა, რომ მათ ყოველთვის შეუძლიათ დამატებითი განმარტებების და სარწმუნო არგუმენტების წარდგენის შემთხვევაში კიდევ უფრო მეტი, ასე ვთქვათ, განზიარება მიიღონ ევროსასამართლოს მხრიდან იმ მოთხოვნებისა, რომელსაც ისინი აყენებენ. კი ბატონო, ქადაგენია ის თქვენ ბჟანეთ, რომ აი ეს კონკრეტული მოლოდინი ძალიან კონკრეტი ისეთ საავადმყოფოში გადაყვანასთან დაკავშირებით შეუძლებელი იყო, რომ ეს ყოფილიყო სხვა მოლოდინიო, მაგრამ პრაქტიკა რა გვეუბნება, ის სხვა შემთხვევაში ცხადია ჩვენ მართლაც არ ვიცით რა დასაბუთება იყო გაგზავნილი, მაგრამ არსებობს თუ არა ესეთი, არ ვიცი ესეთი кейსი რამდენად არის პრაქტიკაში და რამდენად შეიძლებოდა უფრო მეტისმთქმელი ყოფილიყო. სხვა შემთხვევები ყოფილა თუ არა ასეთი, რაც ეს კონკრეტული მიცითება არის საწერილი აქ. შეუძლებელია მართლაც აი ძალიან კონკრეტულად რომელიმე ერთი საავადმყოფო ყოფილიყო მიცითებული, მაგრამ სასჯელ აღსრულების დაწესებულებასთან არსებული საავადმყოფოდან გაყვანის მოთხოვნა. ყოფილა მსგავსი პრაქტიკა, რომ სასამართლოს გადაწყვეტილება მართლაც ყოფილიყო მსგავსი და მოეთხოვათ, რომ ამ სასჯელ აღსრულებაზე მიბმული არ ყოფილიყო ის კლინიკა მსგავს შემთხვევაში. ისიც მე ჩემი პრაქტიკიდან შემიძლია გითხრათ, იმიტომ რომ ეს ასე დროებით ღონისძიებები 95 წელს შეესაბამისად არ არის საჯარო ყოველთვის, იმიტომ რომ ადამიანის
გამთელობის მდგომარეობ შესახებ ინფორმაციას მოიცავს და შესაბამისად კონფიდენციალურად ითვლება მათ შორის ევროსასამართლოში, მაგრამ მე მგონია შემთხვევები, როდესაც განსაკუთრებით ეს ეხება ობიექტურობისთვის უნდა ითქვას სწორედ სააკასულის მმართველობის პერიოდს, როდესაც ჩვენ უამრავ პატიმარით იმყუდებოდა ციხეებში არაადეკვატური სამედიცინო მომსახურების გამო. ან საერთოდ დაეწეოდათ მათ სამედიცინო მომსახურება, ან დაწეული მომსახურება იყო სრულიად შეუსაბამო იმ საჭიროებებისა, რომელიც კონკრეტულ ადამიანს ჰქონდა. და ასეთ შემთხვევაში ჩვენ ვაღწევდით იმას, რომ პატიმარი დადაყავდათ, არა მაშინ სრულიად აღუჭურველდა, არალიცენზირებულ ეგრესპოზებულ ციხის რესპუბლიკურ საავადმყოფოში, არამედ ჩვეულებრივ კლინიკაში, სადაც მასუ წარსებდა ჩვეულებრივი გამოკვლევები. Да, ყოველთვის ჩვენ მოთხოვნა ეკუთვნოდა იმას, რომ პატიმარი მიუხედავად მისი პატიმრობის სტატუსისა, იმავდროულად არის პაციენტი, ანუ ავადმყოფი და პაციენტის უფლებების შესახებ საქართველოს კანონი და საქართველოს სამართალი და პრაქტიკა არაწესებს განსხვავებას და პატიმარ ავადმყოფს ან ჩვეულებრივ პაციენტს ყოველთვის აქვს უფლება მიიღოს მეორე მოსაზრება, მეორე დიაგნოზი, მეორე მეთოდი კურნალობისა და ეს ჩაიტარო კიდევ სადაც მას მიაჩნია უფრო მისთვის მისაღება. ასეთ შემთხვევაში რა თქმა უნდა მოთხოვნა იმის საუბარზე, რომ ის გადაყვანილ იქნას ჩვეულებრივ კლინიკაში, სადაც მას უფრო მეტად სამდოდ ეჩვენება მისი კურნალობისა და რეაბილიტაციის კურსი, გათვალისწინებული უნდა ყოფილიყო და ამ მხრივ ეს დარღვევა თავის ასახვას საბოლოო გადაწყვეტილებაში გარწმუნებს, რომ აუცილებლად ყოფს. კი ბატონო, ქალბატონია, ევროსასამართლოს გადაწყვეტილების პარალელურად, რა თქმა უნდა, აქვს ჩვენ ქვეყანაში მიმდინარე პროცესების შეფასებაც მინდა ვთხოვოთ. აი, სრულად განსხვავებული გაუგებარი იყო სიმშულობის ფაქტისადმი თვითონ ხელისუფლების დამოკიდებულება. ჯერ შეიქმნა კონსილიუმი სწორედ იმ მიზნით, რომ ემართა სააკასულის სიმშულობის პროცესი, თუმცა შემდეგ ჩვენ ნახეთ ადრები, სადაც ხელისუფლება ცდილობდა საზოგადოება დაერწმუნებინა იმაში, რომ ქვეყნის მესამე პრეზიდენტი იკვებებოდა. ის, რომ აი ევროსასამართლოს გადაწყვეტილებაში ძალიან მკაფიოდ იყო მოწოდება სიმშულობის წესების შესახებ, აი რამაც გამოიღო კიდევ შედეგი. აი რა ნიშნავდა ეს ხელისუფლებისთვის, რომელიც პერიოდულად ამტკიცებდა, რომ სააკასვილი არ სიმშულობდა? ისიც ჩვენი გადმოსახედიდან ეს არის სააკასვილის მიმართ ევროკონვენციის მიმოხილვის დარღვევა, ანუ მისი პირადი ცხოვრების პატივისცემის დარღვევა. იმიტომ რომ მიუხედავად პატიმრობის სტატუსისა, ადამიანს აქვს პირადი ცხოვრების ხელშეუხების უფლება, რომელიც გულისხმობს მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ კონფიდენციალური ინფორმაციის გაუმჟღავნებლობას და მისი გასაჯაროების, ასე ვთქვათ, შეზღუდვა მისი თანხმობის გარეშე. და ამ შემთხვევაში ეს დაიღვა, იმიტომ რომ მოსიმსილე პატიმარს, როდესაც საჯაროდ უქვეყნებს ისეთ ვიდეო მასალას, რომელიც თითქოს და ადასტურებს, რომ ეს არ შიმშილოს, ეს ძალიან მძიმე ფსიქოლოგიური ტრავმაა და შეიძლება შემდგომში, როდესაც ევროსასამართლო იმპერიის მისაღწევზე, ის გაუთანაბროს არაადამიანურ მოპყრობასაც პირად და ამას მოყვა სააკასულის რეაქცია, რომელმაც უარი თქვა დანამატების მიღებაზე და მედიკამენტოზური საშუალებების გამოყენებაზე მდგომარეობის შესამსუბუქებლად. და ასეთ შემთხვევაში ევროსასამართლოს მიზანი, რა თქმა უნდა, არის, რომ ადამიანის ჯანმრთელობას და სიცოცხლეს არ მიაღწიოს ზიანი, ამიტომ არის მათი დაბეჯითებული მოთხოვნა სააკასულისადმი, რომ მან შეწყვიტა შიმშილობა და მეორეს მხრივ ევროსასამართლო ყველაფერს დააკეთებს იმისათვის და გეგმის წერილით მონიტორინგს განახორციელებს მისი საყოველდღიო ყოფნის პირობებზე, რომ მისი მდგომარეობა არ დამძიმდეს და საქართველოს მთავრობამ გამოიყენოს ყველა ზომა და ყველა შესაძლებლობა იმისათვის, რომ მისი მდგომარეობა ყოველ გაუმჯობესდეს და არ დამძიმდეს. ყველაზე ეს რომ ხანგრძლივი შიმშილობა სიცოცხლისათვის რეალურ რისკს შეიცავს. კი ბატონო, ქალბატონია, მინდა მიუბრუნდე ამ კადრების გასაჯაროებას, არამხოლოდ კვების, არამედ დღეს რაც ვიხილეთ ჩვენ პენიტენციური სამსახურის მიერ გასაჯაროებული კადრები. აი ამ კადრების მიწოდება ევროსასამართლოსთვის იმოქმედებს თუ არა საბოლოო შედეგზე? აი დღეს რა კადრების ნახეთ მისი საკუთარი ნების გარეშე
შეყვანა სამკურნალო დაწესებულებაში და რაღაცა ეს პერიოდ უცხოდებოდა პერიოდულად ეს კადრები. აი ეს თუ იმოქმედებს, ეს თუ იქნება დამატებით იმწესებულებები, გადაწყვეტილების და მაფორმირებელი არგუმენტები. რა თქმა უნდა, როგორც უნდა გავითვალისწინოთ, რომ ეს კადრები უნდა მიაწყოს მას ან საქართველოს მხარემ, ან მთავრობამ, შესაბამისი დასაკუთრება დააკეთოს, იმიტომ რომ ასეთ პირადი ცხოვრების ხელშეკრულების უფლება ინდივიდუალურია, ანუ გულისხმობს არამარტო სუბიექტურ დამოკიდებულებას მის მიმართ განხორციელებული ქმედების მიმართ, არამედ ობიექტურად, ანუ ერთის მხრივ დავხვდეთ რიგითი ურჩი პატიმრის მიმართ ასეთი ზომის გამოყენება შეიძლებოდა ჩაფლულიყო აუცილებელ ზომას, მაგრამ როდესაც საუბარია ქვეყნის პრეზიდენტზე, რომელიც ორივე არის იყო საქართველოს პრეზიდენტი ოფიციალურად და რომელსაც იცნობს მთელი მსოფლიო, მის მიმართ ასეთი ღონისძიების გამოყენების ვიდეო დოკუმენტების გასაჯაროება მისი თანხმობისა და ნებართვის გარეშე, რა თქმა უნდა არის მისი უფლების უხეში დარღვევა და რა თქმა უნდა აღიქმება ევროსასამართლოში, როგორც მის მიმართ არაადამიანური მოპყრობის ძალიან აღკარა გამოვლენა. მეხობა ერთი კონკრეტული საქმე, როდესაც ჩვენ მოვიწყოთ ვიდეო, როგორ შეყავდათ თვითმფრინავში პატიმრები, მათ ჰქონდათ ზურგსუკ ახელები, შეპრული ხელბორტილი, თავზე ჰქონდათ ჩამოცმული ტომარა, ან ისინი ვერ ხედავდნენ ვერაფერს და ელში მოხრილი, აი მიწამდე გახრილი თავით, ძალით შეყავდათ თვითმფრინავში. და თავად აი ეს ვიდეო მასალა იყო განხილული როგორც არაადამიანური მოპყრობის ძალიან კაფიო გამოვლენა და ეხლა საუბარი არის არა რიგით მოქალაქეზე, არამედ პრეზიდენტზე, რომელიც სულ რაღაც 10 წელს წინ, 9 წელს წინ იყო ამ ქვეყნის პირველი პირი, ასეთი მოპყრობა მის მიმართ რა თქმა უნდა არ არის მისაღები და დასასრული. იმიტომ რომ ეს ქმნის ქვეყანაში განცდას, რომ თუ კი ყოფილ პრეზიდენტს ასე ექსცელიან, რიგით ადამიანს რიგი იმედი უნდა ჰქონდეს მის მიმართ როგორი მოპყრობა შეიძლება განხორციელდეს რეალურად. ამიტომ ეს რა თქმა უნდა ძალიან ძვირი პოსტქმის. ჩვენ შევეცდეთ, რომ ჩვენი სასამართლოები და ჩვენი სამართალდამცავი ძალოვანი უწყვერები ასეთ სხვა დეტალებს წყალებში, მაინდამაინც ყურადღებას არ აქცევენ, მაგრამ იქ სადაც ადამიანის პატივი ზირდება და მისი პირადი ცხოვრება არის აღიარებული და დაცული, რა თქმა უნდა ასეთი რამ დაუშვებელი. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო პასუხები მოვისმინეთ, ბატონო, როგორც ყოველთვის. მადლობა თქვენ, რომ უპასუხეთ ჩვენ საკითხებს. მადლობთ, დაგემსჯობებით. ილია მოხაშავარია, ევროსასამართლოს ექსპერტი, ვიზიარებდა საკუთარ მოსაზრებას. ახლა კი საქართველოს სტრატეგიული ანალიზის ცენტრის ექსპერტი, პოლიტოლოგი ვანო მაჭავარიანი უნდა შემოგვერთოს პირდაპირ ეთერში. ბატონო ვანო, საღამოსთვის მადლობა, რომ გამონახეთ დრო ჩვენს მაყურებელთან სასაუბროდ. ამ შეხედვის თანდა მშვიდობიანი არის, მაგრამ მოგესალმებით. კი ბატონო. ბატონო ვანო, მიხო სააკაშვილის განცხადებას, რომელიც მის ადვოკატმა ნიკა გვარამიამ დღეს დაარსა, ვაკითხულობთ, ხელისუფლების ქმედებები ჩვენი შიშველობის პირველი დღიდან დღემდე მიზანმიმართული დაგეგმილი ოპერაცია, დამკვეთი არის ერთადერთი ვლადიმერ პუტინიო და დღეს გავრცელებული კადრები, რომლებიც კარგად ამსახავს ვინ არის გამარჯვებული და ვინ ბრენესის მხარეს, იმდიმესად აზიანებს თავად ხელისუფლებას, ამიტომ პარადოქსიაო ამ ხელისუფლების მიერ ამ კადრების გამოქვეყნება, თუმცა სააკაშვილი ამბობს, რომ ამ პარადოქსს სრულიად ცხადი ახსნავს, მოხდეს ქართველი პატრიოტების უკიდურესი გაბრაზება, რომ ხელისუფლების მომდევნო პროვოკაციებმა გამოიწვიოს სამოქალაქო დაპირისპირება, რასაც მოყვება რუსეთის შემოსვლა და ქვეყნის ოკუპაციაო. თქვენი ანალიზი ძალიან საინტერესოა. რამდენად იკვეთებოდა, რამდენად ცხადი, თავნათელი იყო აი ეს რისკები? რისკები ძალიან მაღალია დღესაც. მე ძალიან ცოტა მომეწონა ნორმალური ადამიანი, ვისაც მოეწონა ეს ყველაფერი, ის არადამიანი მოპყრობა, ის პატივის შემოხვერლი, დამოკიდებულება, აი ეს მონური დოქტოპოლოები, კოლექტიურები, რომელიც ესახურებიან იმისას, რომ დაამცირონ საქართველოს მესამე პრეზიდენტი და ფაქტურად თანამედროვე ქართული სახელმწიფო. და ვის მოეწონა ეს კადრები? მოეწონა ალბათ კრიმინალურ ავტორიტეტებს, პუტინს, მათ დამქაშებს,
არ ამგონია ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს ეს მოეწონა და მე მაქვს მათთან ურთიერთობა შოქი არიან უბრალოდ რომ ვერ წარმოუდგენიათ რომ საქართველოს ხელისუფლება აი ამ დონეზე ფაქტიურად ლუკაშენკოს დონეზე თავის ოპონენტებს დევნის და საქართველოს პრეზიდენტს აი ესე ეპყრობა და თუ საქართველოს პრეზიდენტი უარს ამბობს გადასვლაზე ციხეზე მას უბრალოდ საქართველოს პრეზიდენტი ყოფილი და პატიმარი არ მოქალაქე უნდა მოეწონ ზუსტად ისე როგორც საქართველოს კანონმდებლობა მოითხოვს ამას და არა პაპუასების დონეზე რაც ჩვენ ვიხილებთ მისი გადატანა კიდეც აი რომ არ შეწუეს ან არ მოხარშეს ეს ხო საოცრება და საერთაშორისო არენაზე როცა ერთ-ერთი მიმართულება განცხადებული არის რომ ქვეყნის იმიჯი პოზიტიური ჯიშ წარმოდგენა ვისთვის არის ეს პოზიტიური პოტენციალის მაგონი ყველაზე მეტად და რა თქმა უნდა ის მეხუთე კოლონა რომლებიც კოლექტიური გოგახაინდრავები არიან მუხესაც ვთქვათ რა პირდაპირ დავასახელოთ სახელები ამისი ყვაყოფილები იქნება და დანარჩენები ალბათ ფოქსი არიან მათ შორის ქართული ოცნების მომხრეებიც რომელიც უბრალოდ წარმოუდგენიათ რომ ხუთი წლის შემდეგ რო შეიცვალოს მათი ხელისუფლება ეს არის ის დამოკიდებულება რომელსაც მათ წინააღმდეგ გამოიყენებენ ეს არის საქართველო რომელიც ჩვენ გვინდა ეხო სრულიად აი მიუღებელია და ყველამ უნდა ძალიან კონკრეტულად ვთქვათ რომ ვინც არ უნდა იყოს რა დამოკიდებულებას არ უნდა ქონდეს მეფე სააკაშვილის მიმართ ეს მოპყრობა და ამის ესე გავრცელება რა თქმა უნდა სამოქალაქო დაპირისპირების ძალიან დიდ საფრთხეს შეიცავს რა თქმა უნდა რუსეთი ამით ისარგებლებს რა თქმა უნდა ის მოწონს პუტინს კრიმინალურ ავტორიტეტებს და ბიძინა ივანიშვილის იმ ადამიანებს რომელიც უბრალოდ მართლა რაღაც ძალადობის გარდა სხვა თავის ოპონენტებთან ურთიერთობის გარდა ვერაფერი ვერ იპოვეს მათ შორის ვერ ჩამიწელის ევროპის საბჭოს პრეზიდენტის ჩარევა ვერ უშველა ამას ვერ ამერიკის ვერ მოქალაქეების არჩევნების დროს ხმის მიცემის იმ მილიონზე ადამიან მეტმა ადამიანებმა მაწინააღმდეგ მიცახმა ეს ხო პატარა ქვეყანაა ჩვენ ხო არაფერი გასაყოფი არ არის ხო ეს ელემენტარული მიზანი გვაქვს რომ გავხდეთ ევროპის ნაწილი და არა პაპუასები დავწეთ ეს რასაში უნდა ნახეთ კი ბატონო, აი მიზანზე მაინც მინდა ჩაგეკითხოთ, ეხლა ჩვენ გავაცანით მიხალ სააკაშვილის ვერსია რა მიზანზე მსახურებოდა ეს. ჩვენ დღეს ნახეთ რომ სახელმწიფო ინსპექტორის გადაწყვეტილება მე ვთქვათ, აი რისკის გააკეთეს ეს. აი პრეზიდენტი და მეკითხა. გამასწარით ბატონო, რა თქმა უნდა ჩვენი მაყურებლის ფრენი პასუხი. გამაგებინე, ან ამის გავრცელება ეს რა არის? რა მიზანი შეიძლება დაკეთებულიყო? მორალური განადგურება მესამე პრეზიდენტის. აი რა მიზანს ისახავდა მისა ქერაში შედა? მოდით ემოცია გვერდზე გადავა ემოცია გვერდზე და ის შეფასებები რომელიც არის ავტორიტარული საერთაშორისო ორგანიზაციებიდან პირდაპირ მიუნიშნებს რომ ეს არის პოლიტიკური შურისძიება ეს არის ანგარიშტორება და ეს არის ანგარიშტორება იმ თანამედროვე სახელმწიფოს პრეზიდენტის წინააღმდეგ რომელსაც აი ეს მეხუთე კოლონა ეს პოსტსაბჭოური ჭაობი ეწინააღმდეგებოდა პირველივე დღიდან და დღესაც ამ ადამიანების მომძლავრება არის ძალიან სერიოზული და ფაქტობრივად ჩვენ შვილების მომავალს კლავენ. ანუ ესე ჩვენ ევროკავშირში შევავთ. ანუ ასე შევავთ ევროატლანტიკურ სისტემაში. ესეთი ჭირდებით ჩვენ ევროპას. ხო რეალურად არის დაბრუნება იმ პოსტსაბჭოურ ჭაობში, რომელთანაც უბრალოდ ისტორიის მიღმა ვრჩებით ჩვენ. უბრალოდ პერსპექტივა იკარგება ამ ქვეყანაში განვითარების და ხოლმე ელიტები, რომლებიც მოკალათებული არიან პარლამენტში, მთავრობაში, ბიზნესში, ტენდერებში, ესენი არიან ამ ჭაობის ძევით, უბრალოდ მოპყრობა. ხო, რა თქმა უნდა და მოპყრობა. თუ შენ მიგაცნია, რომ მიხალ სააკაშვილი და მისი ხელისუფლება იყო სუდი, აჩვენე იმაზე მაღალი სტანდარტი ევროპული და დაამტკიცე რომ შენ ხარ მასზე უკეთესი. კი ბატონო. ბატონო, კიდევ ერთი არის საშინელება, რომელიც მოსახლეობის დაწმუნებულობა გაუგებარია რა სამსახურება და ეს კითხვა ფაქტიურად კითხვა პასუხგაუსვამებელი შეება. კი ბატონო, აი საზოგადოების სწორედ რაც არის გაუგებარი, ვთქვით რომ თქვენი ანალიზი მივაწოდოთ, აი მაგალითად ფაქტი მიხალ სააკაშვილის სასამართლო პროცესზე რომ არ მიიყვანეს. აი რატომ იყო ხელისუფლების მისაღები ვარიანტი? ამით ხო მარტო ბრალდებულების უფლებები არ შევახო, არამედ უფლებას წარსა დაზარალებულებს. საზოგადოებას მოისმინათ იმისთვის, ვინც მთავარ ბრალდებულადაა დღეს მიჩნეული. აი გარკვეულწილად
ეს რაღაც წრილში უცნობი ინტერესი ხონდა ყოფილიყო, რომ მის მიმართ გაჩენილ კითხვებზე მოესმინათ პასუხი და არ ვიცი, თქვენი ანალიზი როგორია, რატომ გადამალეს, რატომ არ მიიყვანეს სასამართლო პროცესზე? სულიად გაუგებარია, სასამართლოს გარეშე, დასწრების გარეშე გასამართლება მართლა რაღაცა იწინა ბოლშევიკურ პერიოდებს ემთავსება და ვინ არის ხალხი, რას აკეთებს, რისთვის აკეთებს. აი, წარმოიდგინეთ, ასე მთელი ეს ორომტრიალი იმის გარშემო, რომ თურმენისტანი ვერ დაიცავენ უსაფრთხოებას, პატიმრის იქნება ეს სასამართლოში მიყვანა თუ საავადმყოფოში. რომელი ტერორისტული ორგანიზაციის ლიდერია, მათი მისთვას კი უზრუნველყოფილი იყო ხოლმე. ეხო, აი, კიდევ ვთქვამ, აი, სრული გაუგებრობა და საკუთარი თავის მათ შორის უპატივცემლობა, რომ სახელმწიფო ვერ უზრუნველყოფს უსაფრთხოებას და ვერ უზრუნველყოფს სამართლიან სასამართლოს. ეს ადამიანი ხო ჩამოვიდა, ხო მზად არის სასამართლოს წინაშე წარუდგეს, ხო აქვს მას უფლება თავის დაცვის. ეს არის ყველა ჩვენი მოქალაქის ავალდებულება კი არა, აუცილებლობა იმისთვის, რომ მას აი საშუალება მიეცეს. და თუ რამე პრეტენზია არსებობს, მათ შორის ევროპის სასამართლოს ზონეზე გაიჩეს და დასრულდეს ეს პოლიტიკური პროცესი და პოლარიზაცია, იმიტომ რომ ეს კიდევ ხოლმე ჩვენ არ ყოფილ ვართ ამ მდგომარეობის საზოგადოება ერთმანეთს დაეჯახა და ფოფის კი ესროლა ერთმანეთს. ეს საპროკავაკო დაპირისპირების ყველა ნიშნავს, რა თქმა უნდა, შეიცავს და რუსეთს არ ჭირდება ჯარის შემოსვლა, მას ჰყავს ეს მეხუთე კოლონები, რომელიც სიგნიფიკანტ ფუნქციონირებენ და ის ადამიანები, რომლებიც ასრულებენ ამ ესე ვთქვათ ფუნქციებს და სახელმწიფოს ამოფარებულები არიან, უნდა გააცნობიერონ, რომ ერთი მიზანი უნდა ქონდეს, რომ რაც არ უნდა იყოს სახელმწიფო ინტერესები არის ყველაზე მაღალი და ესე მოპყრობა საქართველოს მესამე პრეზიდენტის მიმართ და ეს დამოკიდებულება, ამის გასაჯაროება, აფიქსირება, ეხო პირდაპირ მიდის რუსულ კალხებზე, ეხო პირდაპირ ახალებს, ვინც რას აძლევს ეს, მათ რას აძლევს, ვინ არის პასუხისმგებელი ამას? ეს ევროპასთან, ეს გაახლოვეთ ცხოვრების უკეთეს ცხოვრება, ინვესტიციების შემოდის ამით, თუ უკეთესი ცხოვრება იწყება, ეხო აი საკუთარი თავის გარდა ხო ვერაფერს ვერ არის ყურებდა. ეს საკუთრება რა. აი, ევროპარლამენტარებზე მინდა და მათ კომენტარებზე მინდა კითხოთ, აი, ყოფილი დიპლომატების, ევროპარლამენტარების, საქართველოს მეგობარი ქვეყნების პოლიტიკოსები ღია საუბრობენ უკვე იმაზე და არ არის ეს ახალი ამბავი, რომ საქართველოს პოლიტიკური სისტემა არის გასაწესი. აი, რა შეიძლება, აი, რა პროცესებმა შეიძლება შემოაბრუნოს ახლა ქვეყანაში არსებული რეალობა? როგორ აი თქვენ როგორ გესახებათ ამ პოლიტიკური გასაჭირიდან, აი კრიზისიდან დაძლევის გზებით? დღეს ხელისუფლებას აქვს რესურსი, ნებელობა ამის ყველაფრის, აი პოლიტიკური პროცესების პერსპექტივაში რა განვითარება? სურვილი არ აქვს. ყველა კარები დაკეტა ხელისუფლებამ. ყველა რესურსი, რაც კი არსებობდა, უბრალოდ ის არიყენებს ამას. ბოლო მცდელობა ერთ-ერთი იყო სამმისელი, რომელიც გასაგასტენებს და მაყურებელს ევროპის საბჭოს პრეზიდენტი, რომელიც მან აიღო პასუხისმგებლობა კომპრომისებზე, რომელიც შესაძლებელი იყო მიღწეული ყოფილიყო პოლიტიკურ სასამართლო, საარჩევნო თუ სხვა მიმართულებებით. უბრალოდ ქართულმა უცნობამ ვინ უნდა იყოს, რომ ქართულმა უცნობამ ესე ვთქვათ არ გადააგდო. ანუ თვითონ კეტავს ამ შესაძლებლობებს და ამ კარებებს და მიაჩნია, რომ მას არავინ არ ჭირდება. და საერთოდ მიღებულია ესეთი გამოთქმა ევროპაში, განსაკუთრებით ღმერთმა დაგვიფაროს, რომ კოალიციური მთავრობა არ იყოს და ის პოლიტიკური პარტიები, რომლებიც იღებენ მხარდაჭერას, არ იყვნენ ჩართული ქვეყნის მართველობაში და გარკვეულწილად ეს არის ჩვენი საზოგადოება. ჩვენი საზოგადოება არ არის ერთპარტიული, ეს არ არის საბჭოთა კავშირი. ამიტომ ეს ჩვენი დასავლელი ევროპელი პარტნიორების შოქსიცო და ის განცხადებები, რომელიც იქნა გაკეთებული, რა თქმა უნდა, შედეგებიც უკვე გადაიხრება, რომელიც იქნება ფინანსური დახმარების შეჩერება, ეკონომიკური დახმარების, ასევე პრობლემები, რომელიც იქნება ინვესტიციების შეჩერება და რაც თავარია, მე ადრეს მიქვია ვთქვი, რომ რატო გუნდენ აქამდე, ხო? მაგრამ ეს რაც ნახეს, განსაკუთრებით ამერიკის შეერთებული შტატებიდან დარწმუნებული ვარ, იქნება ძალიან სერიოზული პროცესები და უბრალოდ როცა შეხება ქონდა და საუბარი მათ შორის სამსულ სტუმრებთან, უბრალოდ კითხულობენ, დანა არ იციან, რასთან აქვს საქმე. უბრალოდ გამოსავალი მათთვისაც გაუგებარია, ეს არის რაც ქართულად ცნებას, რომ ქვეყანა უნდა წაიყვანოს, რომ ფაქტიურად მეუველა ვერ მსგავსებით მინი ლუკაშენკოს სისტემას, სადაც ოპონენტებს იჭერენ, აპატიმრებენ და პოლიტიკურ ოპონენტებს მიხეილ სააკაშვილის სახით
აი ეს პაპუასებივი თეპრობიან და დოქტოპულოებს უგზავნიან. ეს ვინც არ უნდა იყოს, ხო რო ივანიშვილი იყოს, ციხეში ან გარიბაშვილი, ესე რომ მოექცენ დარწმუნებულებას, ეს დივერიაციას გამოიწვევს საზოგადოებაში, რომ ესე არ შეიძლება. კი ბატონო, აი ეს სწორედ ამ კონტექსტში დავასრულოთ, რომ ეს გარანტიები არ ექცევიან ესე და სუსუბერავენ რუსებს თუ ჩამოდიან პოზნერებია თუ ხო ეს არის ჩვენი სახელმწიფო რაც ნახეთ ბატონო მაგრამ აი ბოლოს რომ შევაჯამოთ აი სწორედ მინდოდა მეკითხა რომ იანგელის სიტყვებია ასეთი ამთავრობამ ნამდვილად უნდა შემოაბრუნოს მოვლენები რადგან ახლა ისე ჩანს რომ ისინი დასავლეთ ძილს არჩევენ თქვენ გარკვეულწილად საუბრეთ ახლა ამ რისკებზე მაგრამ აი ფინანსური მხარდაჭერა სტრატეგიული პარტნიორობა რამდენად მიუახლოვდით საშიშ ზღვარს და როგორ შეიძლება ეს პროცესები დღესა გასრულდეს გაჩერდეს გაჯანსაღების წესზე მოვრუნდეს და ამით დავასრულოთ თქვენ. მე ვფიქრობ, რომ ან უნდა სიტუაცია ძალიან გაუარესდება, სანამ ის გაუმჯობესდება, ძალიან ცუდია, გაუარესდება, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ იმაში, სამწუხაროდ, რომ ან ჩვენ აღმოჩნდებით ამ ლუკაშენკოს ტიპის ერთ პიროვნულ მართველობაში სრულიად და ხელს ჩაიქნეს ჩვენ დასავლეთი და იტყვის, რომ ის იგივე ჭაობია რაც ყველა. ან ძალიან კონკრეტულ ნაბიჯებს გადადგებს, სადაც თავრობას მოუწევს გადადგომა და ახალი ადამიანები არჩევნების დანიშნა, თავრობა ნებისმიერ ნორმალურ ქვეყანაში აი ესეთი კადრების დასაჯაროების შემდგომ თავრობა პასუხისმგებლობას აიღებდა პოლიტიკურ და გადადგებოდა. ჩვენ ხო არანორმალურ ხელისუფლების და ნორმალურ ქვეყნის პირობებში ვართ. ამიტომ ეს ორი სცენარი ყოველთვის არსებობს. ან საბოლოოდ ჩვენ ხდებით აი ეს პოსტრუსული კოლონია და ხდებით ლუკაშენკოს ტიპის ერთპარტიული მართველობა, ან სწორედ ჩვენი საზოგადოების და ჩვენი პარტნიორების ზეწოლით ხელისუფლება გადადგომა და ადამიანები არჩევნებზე სხვა გამოცავალი სამწუხაროდ არ დატოვა ხელისუფლება, იმიტომ რომ ყველა კარი ჩაკეტა და ეს არ არის ნორმალური. რატო აკეთებენ ამას? ისთვის აკეთებენ და რისთვის? მე მგონი ამაზე თვითონაც პასუხები არა. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. იმედი ვიტოვებ, რომ პირველი ვარიანტი არ იქნება ხვალინდელი რეალობა, რაზეც ჩვენ ხო საუბრობდით და მართლაც საქართველოს ხელისუფლება უფრო კონკრეტულად არა საქართველო ზურგს არ აქცევს საბოლოო დასავლეთ ევროატლანტიკურ მისწრაფებას და იმ დემოკრატიულ ღირებულებას, რის გამტკიცებაში ჩვენმა მეგობრებმა სოლიდური ძალა. ყველა სცენარიუმ ყველა კი ნახოთ. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ყველა სცენარი არის რელევანტური, ნახოთ. ნახოთ, ძალიან დიდი მადლობა. დაგემსჯელობები ჩვენ შეგეთყობს პასუხობდა საქართველოს სტრატეგიული ანალიზის ცენტრის ექსპერტი, პოლიტოლოგი ვანო მაჭავარიანი. 11 დაკავებული აჭარიდან, გუშინ თბილისში საპროტესტო აქციებზე დაკავებული პირებს უფლება და მცველები და ახლობლები რამდენიმე საათის განმავლობაში ეკეთებენ. ეგუჭა ბაგრატიონი მარნეულის წინაპარი დაკავების იზოლატორში გადაიყვანეს. ბონდო ფედორაძე ხასოსი, სხვადი თბილისში მყოფებია. დაკავებულებს შორის არიან აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატი ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ეგუჭა ბაგრატიონი, ქობულეთის მერობის კანდიდატი ოპოზიციური ერთობიდან ბონდო ფედორაძე, ქობულეთის საკრებულოს ახალი მოწვევის წევრი ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან ლაშა კომახიძე, ასევე ბათუმის საკრებულოს ახალი მოწვევის წევრები ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან დამოკაკებულაზე ალექსანდრე ვასაუმიძე და ბაჩი მეხვადიშვილი. დაკავებულია მურმან დუმბაზე, დიდი საგარეო წინასწარი დაკავების იზოლატორია. ადამიანის უფლებებზე მომუშავე ხუთი არასამთავრობო ორგანიზაცია მზადარის გასაზღვრებში გამართულ დემონსტრაციებზე დაკავებული აქტივისტების უფლებები დაიცვა. ისინი რამდენიმე ტენდენციაზე საუბრობდნენ. ერთი მხრივ ის, რომ განსაკუთრებულად ხდება დაკავება და შედეგ დაბრალება იმისა, რომ პოლიციას წინააღმდეგობას იწერო. მეორე მხრივ ის, რომ ადვოკატებს ძალიან მისცეს ბრალდებულების მონახულება და ძალიან სწულია მათი ადგილსარკოფელი დადგენა. ეს გასაკუთრებული ერთადახვაჩვენ გიორგი კისაძე ერთიანი ნაციონალური მოძრაობის დათმის ორგანიზაციის თავმჯდომარე გვეტყვის. როგორ არიან დაკავებულები, როგორია მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა, შეგვიძლია თუ არა ბოლო-ბოლო უფლება განცხადება და ახლობლება მათი მონახულება. საღამოსვიდობით ბატონ გიორგი, მადლობა რომ შემოგვიერთდი. მოგესალმებით. პირველ რიგში ამ კითხვით მოგმართავთ, როგორია დაკავებულების მდგომარეობა და არის თუ არა მათთან კიდევ კომუნიკაცია. გითხარ თქვენი მოსაზრება და შეფასება აი ბოლო სტატუსული განხორციელებული განვითარებული მოვლენებისა, როდესაც მიხეილ სააკაშვილმა მიიღო სიმშვილობის შეწყვეტის გადაწყვეტილება მართალია დათვრით, მაგრამ მაინც სავარაუდოდ შეიცვლება პროცესები. როგორია თქვენი მოლოდინი? ხო, დამნიშნულოვანია ეს გადაწყვეტილება, რაც მიიღო მიხეილ სააკაშვილმა. ჩვენ ყველამ კარგად ნახეთ, რომ ქართული ოცნება ემზადებოდა იმისთვის, რომ
მოიყვაც მიხეილ სააკაშვილი, რა ვიცი, სული ქაოსი და არეულობა გამოიწვია ამ ქვეყანაში, ეს ხო, რა ვიცი, ყველა მათ ნაბიჯი ძალიან კარგად გამოჩნდა. ბოდანის ციხეში მიხეილ სააკაშვილის გადაყვანა საეჭვოდ დაემთხვა იმ ფაქტს, როცა მისი, რა ვიცი, 10,000-ობით ხარდამჭერი იკრებებოდა თავისუფლების მოედანზე და სწორედ 2 საათით ადრე, რაღაც ესე სამმართველოს ჯერ მოიწასეს და შემდეგ გადაიყვანეს. ბოდანის ციხეში სადაც, რა ვიცი, ორგანიზებული კრიმინალია. დღესაც რაღაცა ესევე კიდე ტალეში საეჭვოს დაემთხვა, ბუნებრივია კადრების გავრცელება მაშინ, როცა ეგეგმებოდა ასევე ნაცნობური მოძრაობისა და რა ვიცი, ოპოზიციურად განწყობილი ადამიანების აქცია მოდული შენობასთან. ეს ხო ყველაფერი იმას მიუთითებს, რომ ხელისუფლება პირდაპირ მოდის პროვოკაციაზე და ის ემზადება დიდი არეულობებისთვის ამ ქვეყანაში, ამას სხვა ახსნა ამას არ შეიძლება ჰქონდეს. ამ ყველაფრის გათვალისწინებით, იმის გათვალისწინებით, რა გადაწყვეტილებას მიიღო სტრასბურგმა, მნიშვნელოვანი იყო ისო დღეს ეს ორი გადაწყვეტილება იყო, როცა მიხეილ სააკაშვილმა შეწყვიტა შემშვება, თუმცა ბუნებრივია იმ დასწრებით, რაც მნიშვნელოვანი აი მოვედი მიღებია ზუსტად ევროსათამაფომაც დაწერა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს სიცილობის პერიოდის მართვა და შესაბამისი სამედიცინო სერვისის მიწოდება. თქვენ გაგცოა რომ მოვედი რომ ხელისუფლება ახლა მაინც გაითვალისწინებს ამ რეკომენდაციას. ხელისუფლება ძალიან ძიმე ვითარებაში არის უკვე ჩავარდნილი და ჩავარდება ბუნებრივია კიდევ უფრო რთულ ვითარებაში და პირველ რიგში ეს შეეხება ბიძინა ივანიშვილს, თუ ის სტრასბურგის სასამართლოს ესე ბოლომდე ვარ შეწყვის. მიხეილ სააკაშვილმა თავის გადაწყვეტილება მიიღო, ეხა ჯერი არის ხელისუფლებაზე, რა თქმა უნდა, თქვათ, ეხანდელი პერიოდი, კიდევ როგორც ეჩვენები ამბობენ, კიდევ უფრო მეტად საშიშია ვიდრე მშვიდობის პერიოდი, ამიტომ მას რა თქმა უნდა ეს საჭიროება ნორმალურ მულტიფუნქციურ საავადმყოფოში კურნალობა და რა ვიცი, არა იმიტომ რომ კეთილგონიერების იმედი მაქვს ქართული ოსტენის ივანიშვილის და მისი ერთი ნიჭა წარმომადგენლების, არამედ იმიტომ რომ მათ უბრალოდ სხვა გამოსავალი არ ექნებათ, ისინი ამას აუცილებლად გააკეთებენ. კი ბატონო, ხელმძღვანელი ხოსტარია შეწყვეტეს იმ სულო, მაგრამ პასუხის პრინციპს ქალბატონი ელენეში რომ ვიდრე არ გადაიყვანენ მას სამოქალაქო მულტიფუნქციურ კლინიკაში, ის არ აპირებს ჩვენ პირდაპირ ეთერის რეგისტრში ხედავდით, როგორ გაყავდათ, როგორ აკავებდნენ ამ ადამიანებს, მაგრამ სიგრძით რა ხდებოდა ჩვენ ოფიციალური ვერსია ვიცით, რომ იკეტირება იგეგმებოდა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ასევე ცენტრალური მაგისტრალის. რეალურად რა ხდებოდა იქ სიგრძით, სადაც ჩვენ იყავით? რაბიტონერინა, მე პირადად ვიყავი ამ აქციაზე და იქ არანაირი იკეტირება ან რაღაცა გზის გადაკეტვა არ ხდებოდა, ტროტუარზე დგომებს ესე ამურჩევით დაგვდევდა რაღაცა პოლიციის რამოდენიმე თანამშრომელი და ესე გაყავდათ და აკავებდნენ. 11 არა 12 აჭარიდან დაკავებული და ისეთ მათგანს არანაირი დანიშნული არ შეუდენია, უფრო მეტი შევაპარაკებაც კი არ ქონიათ პოლიციასთან, ისე მოხდა მათი გაყვანა და ამ ყველაფერს მე ადგილზე და რა ვიცი თქვენ და ძალიან ბევრი ადამიანი ტელეეკრანებიდან პირდაპირ ეთერში ადევნებდით თვალს. ეს იყო რაღაცა გამიზნულად განხორციელებული ქმედება, სადაც ჩვეულებრივად მშვიდობიან მომიტინგეებს, რომლებიც არაფერს არ გვაქვს, გარდა იმისა, რომ მშვიდობიანი ფორმით გამოხატავდნენ პროტესტს, ტროტუარზე დამდგასაც კი, ფეხით გადასარგებლად აგრეთვე დამდგასაც კი, ჩვეულებრივად აკავებდნენ და დღეს ეხლა მათი ნაწილი გადმოიყვანეს სასამართლოში, მამუკაფობულაძის ბათუმის საკრებულოს წევრის პროცესი უკვე დასრულდა და მას 200 ლარიანი ჯარიმა დააკისრა მოსამართლემ. მე არ ვიცი, ეს საერთოდ საფრთხეს მართლა. ვერენერი ფაქტი ვერ წარმოადგენს სასამართლოზე. პოლიცია ამბობდა, რომ იგინებოდა არანაირი დოკუმენტი ამისი არ არსებობს, რეალობაში ესე არ იყო. ამის მიუხედავად მოსამართლემ გადაწყვიტა, რომ ამ გაქობულაძე უნდა გადაიხადოს 2000 ლარი. ასევე ეგაგრძელდება თითქმის ეს დანარჩენების პროცესი მიმდინარეობს ნაწილის. ფორსები 20 დღეს გამოყვანილი ჯერჯერობით სასამართლოში. არ ვიცი დანარჩენებს შუა ღამით გამოიყვანენ თუ აგრედილით, ამასაც კი არ გვეუბნებიან. ალბათ რა ვიცი დანარჩენების პროცესით ესე დასრულდება, ვიღაცებს ალბათ რამოდენიმე დღიან პატიმრობას მიუძიან, დანარჩენებს ალბათ 2000 ლარიან ჯარიმებს. ეს არის კიდე ერთი მექანიზმი, რომელსაც ბიძინა ივანიშვილი იყენებს ოპოზიციასთან ბრძოლისთვის და ოპოზიციურად განწყობილი ადამიანებთან ბრძოლისთვის. ხო, სასამართლო არის მთავარი გასაყრდენი მისი. ვიღაცა თუ არ მოსწონს, უბრალოდ შეუძლია ქუჩაში მივიდეს პოლიციელმა დაიჭიროს, შემდეგ მოიყვანებენ აქ სასამართლოში, ან ჯარიმას გამოიწვევენ, ან რავი, დაახლოებით. ჩვენ მოვისმინეთ ოპოზიციური ლიდერების განცხადებები იმასთან დაკავშირებით, რომ ოპოზიციის ტაქტიკა გადის ახალ საპროტესტო აქციების ხელისუფლების დაღლაზე.
ვიცით რომ ხვალ ორი აქცია დაგეგმილი. უფრო მეტი გითხარით, აი როგორ გაგრძელდება ეს პროცესები? ეს იქნება ერთდროულად რამდენიმე სხვადასხვა ლოკაციაზე, მათ შორის რეგიონებში აქციები, თუ ეს იქნება დედაქალაქში თავმოყრილი პროტესტი? აი რა იგეგმება? სწორია ის, რომ ოპოზიციის დღის წესრიგში ქუჩამ დაიკავა მნიშვნელოვანი ადგილი, სხვა გამოსავალი უბრალოდ არ დატოვა ბიზნესმენის მიმართ, რა ვიცი. მე პირადად ბათუმში შვენივად ვგრძნობ თავს ჩემს ოჯახთან, მეგობრებთან, რა ვიცი, ხელთან ერთად და ნამდვილად ამცია მომნებს თბილისში ყოველდღე საპროტესტო აქციებში მონაწილეობა, მაგრამ უბრალოდ სხვა გზა არ დატოვა ბიზნეს ივანიშვილმა. ხოლო ორი პარალელური რეჟიმში ეგოვა დაწყებული საპროტესტო აქციები, არ ვიცი, ზეგს 3 თუ 5 თუ 1 დიდი ეს აქციები აუცილებლად იქნება მათ შორის რეგიონებში, საქართველოს დიდ ქალაქებში. ხო, ეგ არის მთავარი გზა, რითაც ჩვენ ახლა ვებძვით რუსულ რეჟიმს საქართველოში. ჩვენ ხო ბელორუსი კარ პირდაპირ რუსეთში შევიყვანა ივანისტუმა და აი ამბიჭების დაკავების დროს ეს ყველაზე კარგად ჩანდა. ხო, გვინახია ყველა კადრები, როგორ ხდება მშვიდობიანი დემონსტრანტების დაკავება, რა ვიცი, მოსკოვში და რუსეთის სხვა ქალაქებში. ერთი ებძვით ხდებოდა გუშინ თბილისში. ის რაც დღესი კადრეს საქართველოს მეცამე პრეზიდენტთან დაკავშირებით, ეს ხო, რა ვიცი, პირდაპირ შეიძლება შეიძლება ამას ხო არის ივანიშვილს ვიღაც ადამიანებს ყავს როგორც ჩამოყვანილს გამოუგზავნეს რუსეთიდან დღეს ზიანს სხვა სხვა სახელმწიფო სტრუქტურაში და ისინი გეგმავენ ამ ყველაფერს ჩვეულებრივი რუსული სცენარის მიგვივა და საბოლოო მიზანი მათი არის ამ ქვეყანაში რაღაცა არეულობა და მეორე მშვიდობის დასამყარებლად რუსული ტანკი შემოსვლა. ჩვენ ხო ყველაფერი კარგად ვიცით, ამიტომ უკიდურესად მშვიდობიანი აქციები უნდა ქონდეს ნამდვილად. ეს უნდა იყოს ხალხმრავალი, უნდა იყოს, რა ვიცი, ბევრ ადგილას, საქართველოს ბევრ ქალაქში, საქართველოს დედაქალაქში ერთდროულად რამოდენიმე ადგილას და საბოლოოდ ბიძინა ივანიშვილი მიიღებს ძალიან ბევრი გაბრაზებული ადამიანის ქუჩაში ერთად გობა. ეს არის ის სიტუაციაზე მეტაფორია, ეს არის ის, რაც გადაწყვეტავს ამ ქვეყანაში დემოკრატიის ძეს. ბატონო? ბათუმში შეგმება მათ შორის ის აქციები. კი, არის გამორჩეული ეს დაიგეგმოს ბათუმში, შესაძლოა დაიგეგმოს საქართველოს რამოდენიმე ქალაქში ევროულად და ასე შემდეგ. ამ გეგმების შესახებ ნიკამელი აკეთებს ხოლმე განცხადებებს ყოველ საღამოს მეორე დღის შესახებ და ხო, ნახოთ. ერთი ვიცით ყველამ, რომ ჩვენ არ ვაპირებთ მართლა სახლებში შეხულას და დამალვას, არ ვაპირებთ შევეგუოთ თავისუფლების დაკარგვას ამ ქვეყანაში, არ ვაპირებთ ესეთ რაღაცა უიმედო მდგომარეობაში ყოფნა, სადაც რაღაც უწევებით განცდა უნდა ქონდეს ყველას. ვაპირებთ ბრძოლას ჩვენი და ჩვენი შვილების თავისუფლების. მადლობა, მადლობა ბატონ გიორგი. გაგემშვიდობები გიორგის კითხვაზე. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ბათუმის ორგანიზაციის ლიდერი პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს. საქართველოს საპატრიარქოსის ახალქალაქის წმინდა და კარის მიტროპოლიტ ნიკოლოზის მიერ საქართველოს მესამე პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის ციხეში მონახულება და მის მიერ გაკეთებული კომენტარები მიუღებელი აღმოჩნდა. გამოქვეყნდა საგანგებო განცხადება, სადაც საპატრიარქოს შეეხო წმინდა წერილის ორ განცხადებას, რომელიც მან მიხეილ სააკაშვილის ციხეში მონახულების შემდეგ გააკეთა. პირველი საპოვნელ შერიგებასთან და მეორე სააკაშვილის ზიარობასთან დაკავშირებით. ესეთი ამუნარიზია განცხადებიდან ასე გამოიწვევა. საეკლესიო მართვა არის სინანული სასწი, რომელიც აღესრულება ცხოვრთა მონანიების და შენდობის სასწოებით და საერთო არაფერი აქვს ის სამართლო მოწყობის მოტივით განხორციელებულ ისეთ საპროტესტო ფორმასთან, სადაც მოსიმსივეს შესაძლო მძიმესებების პასუხისმგებლობას ხვას აკეთებს. ამიტომაც პოლიტიკური მოტივების განპირობებული სიმსივნობის მით უმეტეს რაციონი არასამართლოსაა, გაიგივება 40-წლიანი მსგავ მართვასთან მართვის არსის დაკნინება. საპატრიარქოს მიზნებიდან რომ ხალხალაქის კუმულტოსა და კარის მიტროპოლიტ ნიკოლოზ მსგავსი გადაწყვეტები მომავალში აღარ მოვიდა. რა შეიძლება საპატრიარქოს საზოგადოებას და რამდენად სწორია ეს პოზიცია? ამ კითხვებზე ზიად საბაძესთან მისაუბრებს თეოლოგთან, იგი გერმანიიდან შემოგვიერთდა და საღამოსიდობის და ბატონიზად მადლობა, რომ უკასახეთ ჩვენს კითხვებს. მოგესალმებით, მადლობთ ჩავწერეთ. მინდა ის ნაწილებაც თქვენი ანალიზის შევთავაზოთ ჩვენს მაყურებელს საპატრიარქოს განცხადებასთან დაკავშირებით. ეს იყო მაგალითად სამოქალაქო დაპირისპირების თავიდან არჩილებასთან დაკავშირებული განცხადება. აუცილებელია გათვალისწინებული იქნას დაზარალებულთა პოზიცია და თავისი წილი პასუხისმგებლობა ყველამ ღირსეულად უნდა იწვიოს, რათა სამართლიანობის განცდა აღდგეს. საეკლესიო სწავლებითაც შეიძლება როგორც ადამიანებს, ისე ღმერთსა და ადამიანს შორის შეუძლებელია თხოვდათა აღიარების სათანადო სინანულის და შესაბამისი ეპიდემიების აღსვლების გარეშეო. მარტივად რომ გითხრათ საზოგადოებას, არამხოლოდ მორწმუნე ყველას, ვისაც ეხება დღეს ეს ამბავი და ვიცით რომ ეს არის აქტუალური არამხოლოდ საქართველოსთვის,
როგორი იყო რა უთხრა ამ განცხადებების საპატრიარქომ საზოგადოებას? დატუკსა მიტროპოლიტი, სისტემას ჩაუთვალა, თავნებობას ჩაუთვალა, მის მიერ განხორციელებული ეს აქტი მისვლა ზიარება დასცემდეს? აი თქვენი ანალიზი როგორია, როგორც თეოლოგი? Может быть, Павидан и Масвитхуилом. Вот так, мы упомянули, что мы первыми достаревали до этого, когда мы были местами президенты с Мимарс. Мас там же не грешили, тависи хадагеби таупиристы, да и вестобе були. Мосахре, мы упешлио, так, а мы быть хадаром, турме, арунда мухтес, пала адамиян, шесть митерета, да, боюк, это тубирец, мас. Там и дамаш, мы будем сходить, что мы местами президенты. Гаковы, мы с ним чем Адриатис Путкенс, როგორც მეუფე ნიკოლოზმა თქვა, აზია რა მესამე პრეზიდენტი და უკვე ამ სამდენიმე წელში მოყვა უმთავრესი განცხადება საპატრიარქოს მხრიდან, რომელიც ერთი მხრივ უპირისპირდებოდა მეუფე ნიკოლოზს და მეორე მხრივ უპირისპირდებოდა მესამე პრეზიდენტს. ჩვენ ამ და დაგავიწყდეს, რომ პატრიარქის პუტკენს, როდესაც მეუფე ნიკოლოზმა აზია რა და იგივე საპატრიარქოს განცხადება წეს, ეს ნიშნავს, რომ მეუფე ეგრეთ წოდებული მოსახლე მეუფეშიოს და ამ განცხადების უკან და მას არაფერი აქვს ამ კონკრეტულ შემთხვევაში პატრიარქის განცხადებასთან, რადგან მისი ხელმოწერისაც არ არის ეს განცხადება, მიუხედავად იმისა, რომ ეს ოფიციალურ პოზიციად ითვლება, პატრიარქის პოზიცია ამას მაინც ჩემზე ჩავთვლის. ლოგიკა აღარ არის მაშინ, თუ კი მისი კუთხეები ჯერ არა საქართველოს მეცნიერ პრეზიდენტი, რა გაჩნდეს იყო მისი კრიტიკა. ეს ერთი. ფასატიქია რომ საპატრიარქო აქ უხეშად ჩაერია ამ მოძღვრის ამ შემთხვევაში მეუფე ნიკოლოზისა და მისი აღსარებელის ამ მესამე პრეზიდენტის ამ უმცირესობაში, რომელიც არის დაფარული და რომელიც ვეფაითი მხოლოდ და ეს უკრაშელობა ჩაერია თვითონ აღსარების დაჯილოს სამ მიმართებაში. თქვენ შეკითხვა დასულ შეკითხვას ამ ფონზე რო გავშალოთ, მე შემდეგ ვუპასუხო. საპატრიარქო ყველანაირად ცდილობს, ამ ნიშნავს საპატრიარქოში ახლა გულისხმობ მეუფე ძიოს და მის მხარდამჭერებს, რომ სახელმწიფოსთან რა შეიძლება მეტი მხარდამჭერა მიიღოს იმ შემთხვევაში, როდესაც დადგება მეუფე ძიოს საპატრიარქების საკითხი. სწორედ ამიტომ ყველანაირად ცდილობს მეუფე ძიო, რომ სახელმწიფოს მთავრობას ასიამოვნოს და გააკეთოს საქართველოს მესამე კანონი. აზიანებელი განცხადებები, რომელიც მიდამიმართულია მხოლოდ დივიდენდების მისაღებად და იგივე სახელმწიფოსთან ხარჯების მისაღებად. ბატონო, აი კიდევ უფრო რომ დავაკონკრეტოთ, ანუ ეს არის პოლიტიკური შეფერილობის, პოლიტიკური ნაბიჯი და განცხადება და თქვენ ფიქრობთ, რომ სინოდში არ ფიქრობენ ასე, ანუ საპატრიარქოს ერთგულოვანი განცხადება არ არის ეს რაღაც. საქართველოს როდესაც შემოვალ საქართველოს საპატრიარქო, აქ ძალიან ბუნდოვანი რაღაცა იგულისხმა მათ წარმოგიდგენთ ამ ხანდახან ქვეყნდება განცხადებები პატრიარქის გამოცდილ ხანდახან ქვეყნდება საპატრიარქოს ასე ვთქვათ სახელი, ორივე მაინც ოფიციალურ პოზიციაზე ითვლება. აქაც უნდა გაიმიჯნოს რაღაც, ეს არის არეულობა დვარ საპატრიარქოში. როგორ შეიძლება რომ საზოგადოებრივი შენდობაზე ისაუბრო საქართველოს საპატრიარქო, როდესაც თვითონ პატრიარქის ასე ვთქვათ 90%-ში პატრიარქისა და იგივე ძალიან გამსახურდია ეს ურთიერთობა პატრიარქისა და ჯავარის რელიგიის ურთიერთობა პატრიარქისა და შევარდანის ურთიერთობა, რომელიც შესაძლოა დღესაც კი მწვავე ასე ვთქვათ ემოციური მიდგომები არსებობს სამგადოვის დიდ ნაწილში და როდესაც საქართველოს საპატრიარქო აქტიურად მონაწილეობდა იგივე შევარდანის იგივე ჯავარის რელიგიის ამ ასე ვთქვათ სამგადოვის ამციოკების ამჩოჭებენთან და ყველანაირად ცდილობდა რომ ის საზოგადოებისათვის წარმოეჩინა დადებითი პიროვნება. ამის შემდეგ როგორ ყოფნის საპატრიარქოს თავხედობა და საერთოდ ასე ვთქვათ რამე საზოგადოებრივი ინტერესი და საზოგადოებრივი შეიძლებაზე. ბატონო, ანუ ეს არის ვიტრო ჯგუფის განცხადება. ბატონზე აუცილებლად ვიტრო ჯგუფის რომლის უკანა ბატონო. მინდა კიდევ რამდენიმე კითხვა მოასწრო. კი ბატონო, აი მაგალითად აი მარხვასთან დაკავშირებით ესეთ იყო აზრთა სხვადასხვაობის მაპროვოცირებელი საზოგადოებაში პოლიტიკური მოტივებით გამჭირობებული სიმშვიდობის მით უმეტეს რაციონი არასამართლოცაა ასე იყო ზუსტად ფორმულირებული. გაიგივება 40-დან მშრალ მარხვასთან მარხვის არსის დაკნინება. აი ამ ფრაზებით რა უთხრა საპატრიარქომ
საზოგადოება. საზოგადოება ძალიან გაფაციცებით ადევნებს საუკურს, როგორ იქნება საპატრიარქოს პოზიცია, რადგან ამ ინსტიტუციას ძალიან მაღალი ეს ინსტიტუცია სანდოობით გამოირჩევა, ხო, ჯერ კიდევ მაღალი სანდოობით. ამიტომ საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანია, რას იტყვის პატრიარქი და იქნება თუ არა ის ჭეშმარიტი მართლმადიდებლური არქის შემსრულებელი და მიმტანი, გამტარი, ჰუმანური და ასე შემდეგ. ამიტომ გაურკვეველი იყო, აი ამ ფრაზებში რა იგულისხმებოდა. თქვენ როგორ გაიგეთ? Я мне адрес стал перечень что Facebook статус о том, что патриарх мара, местный президент из Диалевит, Меуфе Николозис, мешёвит там цели, шиачера этвари, магистрибели, да, ситуация. И тем вопрос дикаура, რომელიც მიმართული იყო местный президентის წინააღმდეგ. Скорее ამის გამო, საქართველოს საპატრიარქო, რომელიც საფუძვლად მეუფეშიო წარმოადგენს, ახალების თემა გამოიხენა პოლიტიკური მიზნებისთვის. Да, დაუპირისპირა მეტან პრეზიდენტს და საზოგადოების დიდ ნაწილს ასევე. თვითონ ახტარება საჭიროება და მარკვა ეს უნდა გადაწყვიტოს მოთხარმა და წელი სიმძიმე და პასუხისმგებლობა თუ კი რუსთა და აზიარებს ვინმე მხოლოდ მოთხარმა საქართველოს საპატრიარქოს და არცერთ რაც მოციქულს არ დამგილს არ აღწევა ჩაერიოს მოძრისა და მისი ახტარების ურთიერთობაში და საქართველოს საპატრიარქოს თვითონ ახტარების და მარკვის სიწმინდე არ აინტერესებს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და ცხადი დადასტურება გახლავთ ის, რომ რამდენიმე ხნის წინ მეუფე სტეფანე, ესე ვთქვა, ბერობა წაართვა ბერებს, რომელიც ახლა ისეთია, რომ ნათლობა წაართვა ბერებს, შეურაცხო ბერობის ინსტიტუტი, ნათლობის საიდუმლო სიტყვა, რადგან ბერობა მეორე ნათლობა და სეკრეტია. საპატრიარქოს ამაზე წარდი საშუალო ტოკები არის. ძლიერდო საეკლესიო კეთილობა შეიძლება მეუფე სტეფანე და ფირიქი საპატრიარქოს წარმომადგენელი მეუფესიო მანანდრე ჯაბმაიაძე და სხვები მეუფე სტეფანის სამსახურში იყვნენ. ეს ცინობის ყველა წევრი ხან ბერი და მათ არავითარი პროცესი ამ შესახებ არ გამოუხატა და სამართლისა და სასაცილოა მათი წიგნის მახვაზე საუბარი. თუ იმას კიდევაც კითხვა მიდან თქვენს ბოლოს ხო ბატონო გამოვასწრო. თუ იმას გავხსნით რომ დენტავად ამ ბერთა იგი საპატრიარქოს სტუქები მარტის პერიოდში გამშენებულია უამრავი არასამართლო პოსტები, ნაშრები და კერძები და რატომაც ეს არ ჩაუტიათ მათ მასის დაზღვევას. ბატონო, აი რადგან ჩვენ საუბრობდი საზოგადოების მოლოდინთან დაკავშირებით, როდესაც აი ინსტიტუციას ახსასეთი ნდობა, მაგალითად იყო საზოგადოებას ესეთი განცდა, რომ საპატრიარქო მიმართავდა საქართველოს მოქმედ პრეზიდენტს, შეეწყალებინა ყოფილი პრეზიდენტი, თუმცა ასე არ მოხდა. ყველა ამ პროცესში, რამაც პრინციპში პოლიტიკური მდგომარეობა საქართველოს კიდევ უფრო გაამწვავა. ჩვენ ხედავთ, რომ ხალხი ქუჩაშია, ჩვენ ხედავთ საქართველოს მესამე პრეზიდენტისადმი განვითარებულ მოვლენებს. რა თქმა უნდა, ჩვენ აქ არ განვიხილავთ, ეხლა რამდენად სწორი იყო მართლმსაჯულების წინაშე უნდა წავიდეს თუ არა. პრინციპში ამ მიმართულებით არ შეიძლება კითხვები. კითხვა არის იმასთან დაკავშირებით, ყველა ამ პროცესში სად იყო საპატრიარქო და სად უნდა ყოფილიყო? როგორი როლის შესრულება, აი პოზიტიური როლის შესრულება შეეძლო თუ არა და რატომ ვერ დაინახა საზოგადოებამ აი პოზიტიური განისნულება საპატრიარქოში? მე არამოვერიდები და პირდაპირ ვიტყვიდო, რომ საპატრიარქო იქცევა ჩვეულებრივი ვაჭარივით, რომელიც ცდილობს, რომ თავისთვის საქმიანად გაყიდოს და იყიდოს საქონელი. ერთი ის უნდა ვთქვა, რომ საპატრიარქო ჩემი სახელით ლაპარაკობს, ან მას რა უფლება აქვს, რომ ჩემი სახელით ან ნებისმიერი მოსმენის სახელით ვინმე ჯავი გამოუტანოს? საპატრიარქო აღმასრულებელი იყო მხოლოდ თავის მხარეზე და ის ცდილობს ყოველთვის და ცდილობდა და მოვაში შეცდება, რომ მხოლოდ თავის სასარგებლო გადაწყვეტილებები მიიღოს, რომელშიც პოლიტიკური მდგომარეობა განსაზღვრავს დიდ ნაწილს. ან საზოგადოება დაკონდეს იმედი, რომ ოდესმე ამ შემადგენლობის პოშმყვაში საქართველოს საპატრიარქო, რომელიც პროვინციული გავლენებით არის სავსე, საზოგადოების მხარეს დაგვრჩება. დაწყარო, მადლობა. ხონდა სამწუხაროდ ამის დავამთავრებ, ამის ფრადი მაგალითია, რომ მე განტონის სისტემა დავასრულებ, რომელიც სამწარმოსვლა შაშა, როდესაც ოპოზიცია მოვა ხელისუფლებაში, მასთანაც იგივე ურთიერთობაში ვიქნებით. ამ სიტყვებით ჩემი ნაზი ყველა ფერის მიღად არის დაფანი თუ რა ხო საფრთხეა. ანუ პოლიტიკური მიზნები აქვს გაცხადებული. ახლა უნდა ყოველთვის. კი ბატონო. მადლობა ბატონო, საინტერესო იყო თქვენი პასუხები. დაგემსჯობებით, თეოლოგი ზია საბაძე გვერდებოდა პირდაპირ ეთერში და ასეთი იყო დღეს გადაცემა საქმელი. მე ირინა კურუა ვარ. მადლობა რომ გიყურებთ. ხუთშაბათს შევხვდებით.